Yeah.
პირდაპირები უმეტესად ყველა ეს არ არის ესეთი პრინციპი საოცრებული. აი ეს არის ყო ადრე რანდომში. ეგენი არ ემატებოდა ადრე რანდომში, ეს ტიმსკეიპის მანქანა არის და რო დაგეჯახოს ბაღი ვიგატრიალებს აერში. აი უყურო რევი უყენია, აი რამი. რამი აქვს ანდლიერი რას ნიშნავს? ცით იმას რომ დაჯახების დროს ამტროს პოლიციის მანქანას მარტივადენ, შენც იგივე გიზამს აუცილებლად. ეს დაედიტებულიც არის. ნორმალური მოვით არის ეს კონ პირველი საბაზისო რასაც იყიდი ეგ არის ანუ სკილები ყველაფერი უყენია ის შეხედე რა მანქანაა დამატებული მე რა კიდე იყო გრიფინი აი გრიფინი ეს ახალია ნუ ამაზე დიდი და არ მომხდებ პროდუქტს ახალი დოჯია განახლეთ მაგასაც რა მანქანები დამატებული ამას არაფერი არ აქვს მაგრამ მაინც როიცი და ახალი არის და კარგია აი გრიფინი მე ეს სერვიტულება იმ ბეი იყო ადრეც აქ არის აი ეს მაგალითად აი ესა ტრაგის მანქანა აი შეხედეთ ტრაგის მანქანა არის რომელიც ტრაგში არის ძალიან მაგარი ეს მანქანები ტრაგისთვის განკუთვნილი და კარგად ასრულებენ თავის ფუნქციას ესეც დაედიტებულია ну и შეთა შეხვდებით ხოლმე ისეთ მანქანას რომ ეს ტიპი არ შემოვიდეს ყოველთვის შემოდიან რაღაც განსაკუთრებული მანქანები ეგუშინ იყო მაგალითად ერთი ძალიან ძლიერი რომელსაც მოტრაეგენ ფაქტორად ყველაფერი და ვერც მოუგე შემდეგ რა არის აი ესეც აი რა გადაძვრა Honda Civic-ს თორსკით ვორლდში პირველად დაემატა Honda Civic-ი, რომელიც არის გაშვენებთ ახლა რა მანქანები დამატებული Honda Civic-ი. ეს Honda Civic-ი არის კრისტალების ედიშონი. აი აქ DEF-ზეა, აი კრისტალებს მოგაძებნინო და სარგენარგეთ მომატა. ესეც დაედიტებულია სავარაუდოდ. თავისი ფუნქციები აქვს. ეს ფაქტობრივად ეს რენოც მაგალითად შემოდიოდა მაშინ, მაგრამ ეს უკვე რა კაი ნაწილები უყენია. ხოლო რენო შემოდის, წინა რენო იყო, ფაქტობრივად გამაკეთებული იყო. აი რა უყენია, 12-იანი ტორმოზი უყენია, რომელიც მე არ მაქვს ამხარად. აი რა ნაწილები უყენია, ხა ეს რომ მომცამე ხო? ამას გადავფრითი, ამას ყველა თავზე. ფული არის 7000 ეს მომცა, XP და 5000 გაჭირებაზე უკავაფარა. 5000 და დიდი არაფერი. ერთი ნაწილი ამომიგდება გეხვედები და არა ფული. მოგაიეთ მე. მოდი შევიდე სახლში. შეთერხონდეთ სახლში. და ესე გავიხედე მომიხედოთ. ჩანდაბა ჯუნდაბა ჯანდაბა. რაღაცა. მოდი განაჩენი ერთი მაგარი მყავს სამწუხაროდ ჯერჯერობით ახალი დაწყებულია. ეს ალფა რომეო სტაციციც რო იყო, აი ეს დაემატა ახალი, აი. ალფა რომეო ე კლასის მანქანა. რომელიც არის აგერ ძალიან მაგარი ტიპია. აი აი აი. შეგიძლიათ ეს მე აგროთ, ანუ მისთვის. მანქანები რო ყავდეთ ბევრი რა, სხვადასხვანაირი, ხო ბევრი ძალიან ერთნაირი მანქანები 50 არ გინდა, მაგრამ იყოს ესე ძალიან არ ცუდი როგორც ესეთი. მაგრამ ამაზეა დაედიტებულებიც, ეს ხეიბა შემიძლია უკვე ამისი და სხვა მაგებში. ეს რენტალია, ანუ ეს დღე შემიძლია ავიღონ 15000 სტანდიზდება და მოდი ერთი დღე ამას იყოლიება. დავერთობი. და ამას უკვე რა უყენია, ჩვენი? აუ ესენი მომცა, მოდი ეს ტიპები დავუთ. კონკებში გამომადგებლად. დეკლასი რომ კონკებში გამომადგებლად. 23 საათი გამჭირდება, სამანდანი დაწერეთ. 23 საათი ჟურნალებს საძებნელად გამომადგენთ ხო? იგი ესეც იყო. ეგეც იყო. ესეც იყო. აუ ამ ყავდა ადრე. ციამ მე მანქანა ყავდა ადრე ეს არის აუდი რომელიც იყო და ეს ის ეგეც იყო უზემოთ ახლა ისევ რაც არ იყო ესენი ალბათ იცით ხო ეს დაედიტებულები ყველა იყო ადრეს და ეხლაც და ამაზე დიდი ყურადღება არ გვინდა ამაზეც არ გვინდა იმდა ესეც იყო ეგეც იყო ნახლებ მომზემოთ უფრო რა და ეს გახადეს მილიონი როცა ყირდა 400 თუ 500000 ეს მილიონი რაჩემ ფეხებად მინდა ეს მილიონად ძლივს დადის ამა ჯობია პრინციპში. ამა ჯობია. თუ იმ ორშორის გააკეთებ არჩევა ზიზიყი და დაუცილებლად. ისან პენტლიც იყო. მოდი პენტლი არ გვინდა BMW ეს. ესენი ყველა იყო ეგენი აბსოლუტურად პროკარიც იყო. აი ამ სამი ეს არის რაღაც ახალი ჩამოდებული მგონი აქ. ეგ არისო აქ ადრე. ესეთი. ნახეთ ამაზია. ეგეც შეგვიძლია იყიდო 600000 BMW E92 SS-ა. და 46 რომელიც იყო. აი სა ჩამოგებული. ეს უკვე იყო რა ამაში. აი სა კიდე ერთი.
მისტორია და ჯანმ მარტო კარგია ესა. აი ამ ნახერან ფენია რაცა ეს უკვე ის არის რა. ეგ არის მოსკოსა. მოსკოვის საუკეთესო მანქანა. ესე ტრენტალია 90000 ევროს. ახო ორიენტალი ერთად არ მინდა. ცოტა რომენა ხავი. ეს იყო როგორც ცეთი რუსეთის პოლიცია ვარინი. ეგეც იყო. მილიონ ნახევარები რა არ გადამრიო გასაწევი ის მილიონ ნახევარი გასაწევი. მაგრამ ფასები აქვს მანქანა. 4. ეგენი ყველა იყო. ცოტა იყო ჩავიდა მომზრუნა და ნახველი. კატერამი. ნახალ თუ გაეზრო ნახოთ ეს იყო და არის იქნება ვიდი გაიხანი. ჩეველეც იყო, ესეც იყო, ესეც. ეს არ იყო სხვადასხვაც, იცოდეთ. ეს დაემატა ახალი. აი, კორვიც 6-0. პოლიცია როგორია? აი ეს მოუსვოთეთ პოლიცია თუ გახსოვთ. მეტი გახსოვთ ხო? მოუსვოთეთ რომ ეყოლა პოლიცია უბრალოდ რომ იყო მთავარი, აი ეს არის. და ეს ყველა ჩაოლებრივი. სტინგრეი ეს ყოველთვის იყო. ზენოლექსიც იყო, კარბონიც იყო, ზერერტიც იყო. დროის იყო, დოჯი აი. დოჯი ეს იყო, ეს მეორე დაამატეს მაშინ. აი ეს იყო როგორც ესეთი. აი კიდე არის ერთი დოჯი. აი ეს არისო. აი ეს დოჯი არ ყოფილა. ახლა ამაზია, ეს დოჯი არ ყოფილა, ეს დრაგისა. ჩარჯერი ესენი. აი ეს ახალი როგორია გაკეთებულით. აი ეს არის ახალი ესერტე. დოჯი. რომელსაც კარგი პოლიციის მანქანა მოუვა როგორც ესეთი აი შეკეთეთ. ახოვებული არის ამ თამაშის ასას. თამაში არის ეგ. არა, ესენია ეს არის. ეს უსტი არის. იზრიერია. ეგ იყო, ეგეც იყო. ფერარი. რომელიც არ იყო თამაში, დაემატა. აი შეხედე. ფეკლაში არის. ეს C არის, მაგრამ ისე ფასებს, მას დაიხანები ვიდი. კანავას აღიდები. აი ეს ფერარი 50-ის გადაკეთებული ვერსია რეფორმაცია. პირველ მოდელი მაგას. საკეთს არის ან. და საყარელი მანქანა და ვიდეო აუცილებლად თუ იყო. ფერარი FF-ის დაემატა, აი ეს უკვე A-class-ის არის. A-class-ის გონი არ არის ცუდი ხო, ლამაზია. Ford Capri იყო და იქნება Caprizni Ford-ი. ისევე ძახოთ მაგაჩვენ ეს პოლიცია. ესეც იყო Ford-ი. ესეც იყო. ფოკუსი, ჯიტი, ლოტუსი, უსტანგი იყო, ესეც იყო. უგზებნოდ ყველა. ექო იყო და იყო. იყო და არა იყო რა არის, ეს ჯიტიც იყო, ესეც იყო. აი Honda Civic-ი. რომელსაც გეუბნებოდი. 900,000 ევროს. საგონკავად ეს არ ვარ გამართალი თქმა. შეგვიძლია უბრალოდ მოიძია კრისტალები და იმისთვის იყიდო თორემე ისეთ სწავლი არა ეს ამერუნა იყო ინფინიტი ციყო ესეც იყო ეს არის აგვარე იყო ესეც ჩიჩერო ციმიც იყო ესენ ყველა იყო ლამბორჯინიც იყო ესე ესეთ გამოყენოს ვერსია უნდა არის ესეც და ეს ვერსია ჯობია აი ამას მოდაგდით და ეს და პომაგანა ესეც 206-ია ამას ეს რომელიც ამას 1830-ია ამი ჯობია ფაქტორა ასერატორი ამას დაწერილია ნუ ცოტა უკეთესი ამას ცენტრი შედა უკეთო აი ესე ლოუნი ედიშნიც არის. ამაში შეგვიძლია. უსკები კონდა და ლოუნი მეორე აში თამაშობთ. ესე ლერი აგერარიც. აუ და ეს ფოტოშოპის. იცუბიშები არის. ეთქნა ნახოთ. რაბითა გვერდა. ესე. აი. აი რა დაემატა.
ეს კლასში დაიმოთა ბაგანი ზონდა ახალი გამეთებინა მე ჩვენი ბაგანმა ეგ უნდა ვიყიდო აუცილებლად დასამუშავებელზე ლავა მიქნება სპული სავარაუდო ამით ეს კლასში მიგვკავებ და საერთოდ ყველა გონგას მოიგებ რა ეგეც იყო ეგ იყო ჩემი საყვარელი მანქანა ერთ-ერთი რომელიც ეს კლასში მყავდა და ფაქტურად ვერცერთი ვერ ეოდა ამას ჭამდა მანქანას ფასტა ეფი ეფი აკლასში მყავდა ძალიან ძლიერი არის აკლასში ხოთა შორის აი ზო აკლასის მაქსიმუმზე დააწყო რა რამდენი არის 759-ზე რო აიყვან უკვე არის ძალიან სერიოზული უნდა გაგიქცეს ეს დიდი არაფერი არის მომართალი კითხვა მერე აქ პორშეები პორშეებშიც არის ერთი კაიმანი და ამ ჯიპი რო არის სადაც ის მომდევნოთ კარერანი ეს კაი აი დაემო და მას არის ხოლმე. აი кай. და ადგილებიც დაამბობა 325 მ არ წიდვა დამჭირდება. ჩემ ჩემ შევაგრო ყველა მანქანა. აი ნახე შემოვარე. და აი ეს პორშე. ეს დაემო და მეც აქ არის ხო. ფასთან სხვა ვერსია იყო ამის, მაგრამ ეს დებილობა იყო სხვა ვერსია და ეს ჯობია. ფოშის კარგი ფოშის ფასი გამყავდა ძალიან შეგარწყვეს უკეთ. არაფერ შეგარწყვეს ძალიან მაგარი არის. აი ამ ედიტით არის ძალიან მაგარი და ხშირად დავდებ ხოლმე ამის ვიდეოებსაც. სანამ სტრიმებს დავიწყე ამის ვიდეოებს დავდებ ბევრს. რენაუტი. აი ამან იყო, ამან იყო რომ გამიწარა ცოცხლე გუში. და ეს იყო ის, თუ არა. ნუ ეს იყო აი. ეს იყო იქ რა არის, ესეც არისო. ეს არისო ის, აი ეს იყო. აქედან არ რომელიღაცა მაგრამ ის აქ არ არის ის დაედიტებული და რა საიდანობი და არ ვიცი იქ დაარჩენები ყველაფერი რაც იყო ის მანქანები პრინციპში ეს არ იყო თამაში ეგ მანქანაც არ იყო თამაში წინათ ვოლში რომელზეც ყალობდი რომ შემიგროვებინა ეს ხო საყვარელი და ეს ბოლო მანქანა იყო რა მოდი შევამოწმოთ რა თქმა უნდა ერთი არ ავიყიდეთ და დავიქირავეთ კეჩუპის მანქანა. ო კარტოფილს გადავხედოთ ბარემ. რო ბევრი ინტერესი ქონდეთ. კარპრაის ბაკებს რო ნახევარი მაისტერი 99 სკილების 90 იგივეა. მე სკილ პაკები ასოციაციაში სილვერ სკილ პაკები ეს და ბრონზების ეკარანი. და იაპი კოლს პაკი ამ ინჟინერების პაკი ის 101 მილიონია 300 ინჟინერებს შეგვიძლია მოიპოვოთ მოტორია კოლს პაკი დაბრუნებული რაღაცები არის მე მოდის ყველა ნაწილის კოლს პაკი მოდის რა აღერ არის ყველა პრი კოლს პაკი მოდის მე სკილებში დაემატა ესეთი რაღაცა სკილებში ადრე არისო აი ეს აი გოსტი და ეს გაძლევთი მის საშუალებას რომ დაჯახები აიცილოს ან იმასო ჩართავ გადიხარ მანქანებში რა რა ჩეთერები რო იყვნენ ადრე სამაში რომ გადიოდნენ მანქანებში ისე რამოდენიმე წამით შეგვიძლია გაიარო მანქანაში რა პრობლემა არ გექნება არანაირი და ნაწილებსაც შეეხება ნაწილები იმას ვერ ვაედიტებ კარგი ნაწილებიც დამატებულია ყველაფერი აბსოლუტურად ვარ ზვირს მოდი გავიგოთ აბა რა შეუძლია ამას
აღერიებში რომ იგდო ეს აკლასი კინაღამ შემჩამოს ეს სულძის მიდანი ისეთია ეს ეს დაიწყებულია მე რა კარგად დაიწყებული ხარ ეს ნახე რაიონში მოგდებული თათარსია 36-იანი ეს არაფერი ისეთი მაგრამ დაიწყებული ფაქტიურად მონგი წაიწყებულია როგორც კი რა ამ შეგრის მომ დაიდებულებს ეს არის ეს კარგი არაფერი რა ისეთ ეგეს დაიდებული ხატოა შემოგვით ეს არის ეს არაფერი ისეთი